მაგალს ეუბნებიან, გაკვირვებული ვართ, ეს პოლიცია როგორ შექმენითო და მაგალი პასუხობს 150 დეპუტატი რომ შექმენი, ის არ გაგიკვირდა და ამაში რა ნახეთ გასაკვირიო. რუსთავი ჟურნალისტი ეკითხება უფროსს, რეიტინგებში 27 სადამდე მრგვალდებაო და უფროსი კიდე პასუხობს, თუ ნაციონალების რეიტინგია 77-მდე მრგვალდებაო. საღამოში მშვიდობიცას ყველა და რადიო ყუთებში ყოველდღიური გადაცემა, ყოველდღიური აბები ვასიკოდიშვილისგან და მე ამ გადაცემის სამყარო ვასიკოდიშვილი გაახლავთ. საქართველოს პარლამენტში მალე ახალ კანონპროექტს უყრიან კენჭს, რომლის მიხედვითაც ეროვნული ბანკი სადამსჯელო ორგანოს ფუნქციასაც შეითავსებს. ეროვნულმა ბანკმა ბიძინა ივანიშვილის ქართულ ბანკში შესაძლოა შემოწმების ახალი ეტაპი დაიწყოს. პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტის მიხედვით გიორგი ქადაგიძის უწყებას კომერციული ბანკების წილის მფლობელებისა და ადმინისტრატორებისთვის შეზღუდვების დაწესების უფლება ეძლევა. შეზღუდვის მთავარი მიზეზი კი შესაძლოა წარსულში პირის ნასამართლეობა გახდეს. კომერციული ბანკების საქმიანობის შესახებ კანონში შესატანი ახალი ჩანაწერის მიხედვით პირს ეკრძალება იყოს კომერციული ბანკის მნიშვნელოვანი წილის მფლობელი ან ადმინისტრატორი, თუ იგი ნასამართლევია მძიმე ან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისათვის. ვიშ ეროვნულ ბანკს თუ რომელიმე ბანკის მფლობელი ან პრეზიდენტი თვალში არ მოვიდა, მის წარსულშიც რაიმე უკეთურებასაც თუ იპოვის, მაშინვე ჩამოართვეს როგორც ბანკის წილებს, ასევე ბანკის პრეზიდენტის თანამდებობასაც. აჰა, დაარტყეს თუ არა ნოდარ ჯავახიშვილსაც. როგორ შეიძლება კაცო ნასამართლევ ადამიანს რაიმე სახის თანამდებობა ან წილი კონდეს კომერციულ ბანკში? აბა რა ეგონა ბიძინა ჩემს. ამ კრიმინალური წარსულის მქონე პირებს რომ ნიშნავდა თანამდებობებს. მოუგონეს თუ არა მიზეზი ნოდარ ჯავახიშვილსაც? იშ, ეგრე უნდათ მაგათ. მე რა რომ ახლა ამ კანონით ადამიანის საკუთრების უფლება ირღვევა. მე რა თუ ადამიანმა დანაშაულის გამო სასჯელი მოიხადა, მაინც არ შეიძლება რამე თანამდებობა ეკავოს და საკუთრება გააჩნდეს კაცო. ზუსტად ეგ არის ნულოვანი ტოლერანტობა. არანაირი დანდობა საერთო წარსულის მქონე ადამიანების მიმართ. მე საერთოდ ვფიქრობ, რომ ჩვენი ხელისუფლება მხოლოდ ნოდარ ჯავახიშვილის წინააღმდეგ არ შემოიღებს კანონებს. მალე ბიძინა ჩემზე იტყვიან, ეგ კონტროლის პალატას ბევრჯერ ყავს დაჯერებებული და კონტროლის პალატა კიდევ პატიოსან ხალხს არ აჯარიმებსო და სხვა გზა აღარ არის. ამ კანონის თანახმად ბიძინა ჩემსაც ეს წილი უნდა ჩამოვართვათ ქართულ ბანკში. ისე დაუშვათ ეს კანონი მიიღეთ და ნოდარ ჯავახიშვილს დაატოვებინეთ თანამდებობა ქართულ ბანკში. მე რაღაც ისა. თქვენ ხომ ფენტეზის ჟანრის დიდოსტატები ხართ კაცო. ხო და კანონში ჩაწერთ, რომ კერძო საკუთრების ქონისა და თანამდებობის დაკავების უფლება არ აქვთ იმ პირებს, ვისაც ორი ხელით ერთდროულად დატკაცუნება შეუძლია, ხო? და მაგათაც დაატოვებინებთ წილებს. მე იმასაც მოიფიქრებთ, რომ ბანკში წილი არ შეიძლება კონდეს იმ ადამიანს, რომელსაც წარსულში ერთხელ მაინც აქვს ნაჭამი პომიდორი და კიტრი. ხო, ასევე ეს კანონი გავრცელდება იმ ბანკის მფლობელებსაც, ვისაც არ ეცოდინება სწორი პასუხი კითხვაზე ნაციონალებს პატივს სცემ. თქვენს ფანტაზიას საზღვარი არ აქვს ბიჭებო და მიდით ასე გააგრძელეთ, მე სანამ ჯანზე ვარ, ცოტა ენას მაინც მოვიფხარ კაც. მოიცა, ვინ თქვა EDP მოკვდაო? ტყუილი ყოფილა კაცო, ეგ ყველაფერი ცოცხალი ყოფილა, მშვენიერ ფერზეც დგას და აგერ მოსახლეობასაც აცნობს საკუთარ ხედვებს, ხო? ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ დასავლეთ საქართველოში კარდაკარის აქცია დაიწყო. ქუთაისის შემდეგ პოლიტიკური გაერთიანების ლიდერები ოზურგეთის მოსახლეობას შეხვდნენ. EDP რეგიონებში სააგიტაციო ბუკლეტებსაც არიგებს დევიზით მესამე გზა ქართული ოცნებისა და ხელისუფლების ალტერნატივა. აჰა, ერთი წამოწნა ბიძინა ჩემს შუა და მესამე გზა უნდა გაიკრიფოსო და მიადგა ეს ჩემი მაღალიც მაგ მესამე გზას და ჩათესა, რაც კიდამ გააჩნდა. დღედაღამ ხელებ დაკაბიწებული დგას და თესავს. ქდმს სასუქს უყრის. EDP-ს დასავლეთში სასასვლელად ბენზინს უსხამს და რაღაცა ეჭვი მაქვს. დასათესი რომ აღარაფერი დარჩება, ლენსოფასა და სარეველა ამბროზიასაც მოაშენებს. ოღონდ ის ბიძო გაწამდეს მაგ მესამე გზაზე. ოღონდ სადმე გაგორდეს და გაუბედურდეს და ეხა სარეველა კი არა, თუ გინდა კბილებიდან ამოსული ურჩხულები აღმოცენებულად მაგ გზაზე, კაცო. მაგრამ ეჭვი მაქვს რომ ბიძო ასე ადვილად არ გაუბედურდება, ხო? ცოტა ხანში მაინც მთავარ გზაზე დაედევნება ნაცებს და დამფრთხალი მაღალი და ნაცები მოახდებიან თავიანთ წიქარა რუსთავი ორს და გააკროლებენ. წიქარაც მზად არის კაცო საარჩევნო რბოლისთვის. ერთ რქაში პიარი აქვს, მეორეში რუსეთის გინება და ამით გამოყვებავს მაღალს. მაგრამ რბოლა მაინც ფიცხელი იქნება, კი? მაღალი მოძახებს წიქარას გაახედე, აბა ერთი ხომ არაფერი მოსჩანსო და წიქარა ეტყვის ბიძოს ოდენა მოძრაობას ვხედავ. გაცხარებული მაღალიც პარლამენტს გადმოაგდებს და ბიძოს გზაზე კანონთა კლდე ჭიუხი აღიმართება. მაგრამ ბიძო თინა ხედაშვილს იმარჯვებს და გაკაფავს ჭიუხს. გამწარებული მაღალი ახლა ნათია მოგელაძეს მოისურვის, მაგრამ ნათია მხოლოდ იმას გამოახერხებს, რომ გაქცეულ ბიძინისტებს გაუჩერებლად ფეხებზე გახტის, მაგრამ ეგეც არაფერი. ფეხშიშველი ბიძინისტები უფრო სწრაფად გაიქცევიან. აი ბოლოს კი როცა მანძილი ძალიან შემცირდება, გაცოფებული მაღალი კიდევ ერთხელ მოიხედავს, მაგრამ ვეღარაფრის გადმოგდებას ვეღარ მოასწრებს, რადგან დამფრთხალი ნაცები თვითონ მაღალს დაავლებენ ხელს და ბიძოს გადმოუგდებენ. და ჩემი მაღალის წინაშე აღიმართება საწყალი ქართველი ხალხი. ოღონდ ის ხალხი კი არა, წნოში საავადმყოფოს გახსნაზე რომ დადის. არა, ნამდვილი ხალხი.
გარეთ მტერს და შიგნით ჩვენ გვიბრმავებს თვალს. აი ეს არის მაღალი კაცი. ის ესაუბრა ეგვიპტელ ჟურნალისტს ქართულ პოლიციაზე და აღაფრთოვანა იგი. მოდით ნახოთ რა შეკითხვა დაუსვა ეგვიპტელმა ჩვენს მაღალს. ყოველთვის როდესაც საქართველოს ახსენებენ, ყველა საუბრობს თქვენი ქვეყნის გამოცდილებაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციის რესტრუქტურიზაციის კუთხით. როგორ მოახერხეთ ეს? სანამ ჩემი მაღალი ამ შეკითხვაზე პასუხს გასცემდეს, ჩემთვის მინდა თქვა ისე, მართლა როგორ შექმნეს ასეთი პოლიცია? როგორ შექმნილი მაღალო? ჩვენ უბრალოდ დავიწყეთ პოლიციით, რადგან პოლიცია უმნიშვნელოვანესი იყო. ჩვენ დავითხოვეთ ყველა მათგანი და 3-4 თვე პოლიციის გარეშე ვიცხოვრეთ. მოვამზადეთ ახალგაზრდა ადამიანები, ძალიან სწრაფად ვიმუშავეთ. დაურიგეთ მათ ახალი აღჭურვილობა, ახალი მანქანები. ადრე მათ ავტომობილებიც კი არ ჰყავდათ. მივეცით ახალი ფორმები და იარაღი. მაგრამ მთავარი მაინც საზოგადოების პატივისცემა იყო. წინა პოლიციას პატივს საზოგადოების მხოლოდ 6% სცემდა. ახალს კი 85-86%-ზე მეტი. ისე მაღალო, ახლა მაგ ყველაფრისთვის ბევრი რამ რომ დაგემატებინა, მგონი უპრიანი იქნებოდა. აი ასეთი ტექსტი უნდა გამოგეცხო. ჩვენი ძალიან მაგარი პოლიციის რეფორმა მთლიანად დააფინანსა რუსმა მდიდარმა ვინმე ბორია ივანოვმა. ამ დაფინანსების გარეშე ვერაფერსაც ვერ მივაღწევით. ჩვენ პოლიციას მივეცით ახალი ფორმა, ახალი მანქანები, მივეცით ახალი აღნაგობა, აღჭურვეთ უახლესი ტექნიკი და იარაღით. ჩვენ პოლიციას მივეცით ძალაუფლება, მივეცით სრემლსადრი და მხუთავი აირი, რეზინის ტყვიები და მიუშვით 100,000 ადამიანს. ეს იყო ერთგვარი ტესტი იმისა, თუ როგორ მიმდინარეობდა რეფორმა და ჩვენ მივხვდით, რომ რეფორმამ გაამართლა. პოლიცია შეუძლია გონივრული ეჭვის საფუძველზე ნებისმიერი მოქალაქის დაკავება. ამან ჩვენ მოგვიტანა მოსახლეობის ნდობა პოლიციის მიმართ და ახლა მოსახლეობის 86% ჩვენს პოლიციას ენდობა. მაშინ როდესაც შევარდნაძის დროს მხოლოდ 6% ენდობოდა. ჩვენ ყოველ 100 მეტრში ავაშენეთ გამჭვირვალე პოლიციის შენობები და მოქალაქეები თავს უფრო უსაფრთხოდ გრძნობენ. და კიდევ არის ერთი პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი. თუ თქვენ არ გეყოლებათ პრეზიდენტის ერთგული და სამშობლოს სიყვარულით გულანთებული შინაგან საქმეთა მინისტრი, ისეთი როგორიც ბატონი ვანო მერაბიშვილია, მაშინ პოლიციის რეფორმა სრულფასოვანი ვერ იქნება. მე როგორც საქართველოს პრეზიდენტმა შემიძლია დახმარება გაგიწიოთ პოლიციის რეფორმაში. როდესაც ჩვენს ქვეყანაში მრავალათასიანი მიტინგი გაიმართება, გამოგზავნეთ ეგვიპტელი პოლიციელები და ჩვენ მათ მივანგრევთ ჩვენს შინაგან საქმეთა მინისტრს. მეწუნეთ ბატონი ვანო ერთ დღეში ისე გადაამზადებს თქვენს პოლიციელებს, რომ თქვენს ქვეყანაში არაბული გაზაფხული არასოდეს მოვა. ახლა ბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დროა. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. გსურთ დასვენება და არ იცით საწახვიდეთ? მაშინ მაღალი კაცი გთავაზობთ ახალ საგზურს, რომელშიც შედის ეგვიპტური პირამიდები, სფინქსი, ჯერაც ამოუხსნელი საიდუმლო წარწერები და რაც მთავარია ქართული პოლიციის არნახული რეფორმა. ქართული პოლიციის პიარი ეგვიპტეში, გზა დიადი წარსულიდან გაფარჩაკებამდე. ქართულ ბანკის დამჟელი და კუჩი დადევნებული ეროვნული ბანკი აძლიერებს ზეწოლას ქართულ ბანკის მეწილეებსა და მის მესვეურებზე. ეროვნული ბანკის წინაშე ქართულ ბანკი ამიერიდან უკვე უძლურია. ყველა მფლობელი და თანამშრომელი განწირულია სრული კრახისთვის, თუ წარსულში რამე დანაშაული გაქვთ ჩადენილი ერისა და მაღალის წინაშე. ეროვნული ბანკი. კონტროლის პალატა არ გვეყოფოდა ესეც რომ დაგვიმატეთ. კაცო, თუ არ მოგწონთ კანონი, მიდით შეხვდით ჩვენს უმრავლესობას და გაუზიარეთ თქვენი ინიციატივები. აგერ არ მოეწონათ არასამთავრობოებს პარტიათა დაფინანსების კანონი, მივიდნენ თავისი ვარამი გაუზიარეს ხალხს და შედეგსაც მიაღწიეს, კაცო. მომავალი კვირის პლენარულ სხდომაზე პარლამენტი მოქალაქე და პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში ცვლილებებს განიხილავს. ამის შესახებ გადაწყვეტილება დეპუტატებმა ბიუროს დღევანდელ სხდომაზე მიიღეს. ბიურომდე საკანონმდებლო ორგანოში იურიდიული კომიტეტის სხდომა გაიმართა. კომიტეტის წევრებმა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ შეთავაზებული წინადადებები და გარკვეული დაზუსტებები განიხილეს. ჩვენი ხედვა, როგორც არასამთავრობო სექტორის, ისე იურიდიული კომიტეტის არის გარკვეულწილად საერთო და მთავარ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან მკაფიო შეთანხმება, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას უნდა კონდეს ვალდებულება საჯარო გახადოს ნებისმიერი ის ხარჯი, რომელიც მის პოლიტიკურ მიზნებს უკავშირდება. მიუხედავად იმისა, თუ ვის მიერ არის ეს გახსოვებული, უშუალოდ პარტიის მიერ, თუ ვინმე სხვა პირის მიერ, მაგრამ ამ პარტიის მიზნებისთვის. ამ საკითხზე ჩვენ შეთანხმება გვაქვს. კი ბატონო, მაშინ ასე შევთანხმდეთ, ეს დაწიოკება და მოსრნა დავტოვოთ, თორემ დანარჩენზე ვიკამათოთ, კაცო. კი ბატონო, აგერ პავლე და აგერ მოედანი. აი რომ დაგიჭერთ, ეგ აუცილებლად ჩავწეროთ, თორემ დანარჩენი სავსებით შესაძლებელია რომ კამათის საგანი გახდეს, ხო? გინდა სისხამდილით დავიჭიროთ, გინდა ჯერ წნორში საავადმყოფოს გახსნას უყუროს და მერე დავიჭიროთ. ბატონო, არ მოგწონთ, ხო? 10 მაგიოდენობით რომ აჯარიმებთ, კარგი, შეხარ ჩემი ბატონი, დავაჯარიმოთ ესე იგი 9.5%. იყოს? რა? არც ის მოგწონთ ნათია მოგელაძე რომ აშიშლებს პარტიასთან დაკავშირებულ პირებს? და რა პრობლემაა, კაცო? აგერ მოვლადი უდუგოვი გააშიშლებს. მოკლედ ვიკამათოთ, რაც შეიძლება აქტიურად. ვიკამათოთ, თორემ ეხა სირცხვილია, რა სიტყვის ჯონ ბაზი.
არის თუ ეს ახლა ასეთი უღმრთო კანონი მიიღეს და არც კი კამათობენო, მაგრამ მაღალო, ისეთ რაღაცებზე მაინც ვიკამათოთ, რომ ჩვენც რაღაცა კამათის მუღამი გქონდეს, თორემ დარჩებით ბოლოს შენ და ვანო და ერთმანეთში მოგიწევთ კამათი დაღლამდე, ხო? გუშინ საღამოს NDI-ის ახალი სიმართლესთან მიახლოებული კვლევით გახარებული პულტ და პოპკორნ მომარჯვებული ჩაუჯექი 8 საათიან ქრონიკას და ტკბობისთვის მომემზადე, მაგრამ ჰოის საოცრება. საინფორმაციო გამოშვების ბოლომდე ასე მომზადებულივე დავრჩი. ფაფუ კვლევები, ფაფუ. კარგი, ხო, ვიფიქრე კურიერის მსვლელობისას მაინც მივიხმებ ამ პოპკორნს მეთქი, მაგრამ იქაც ამაოდ დამრჩა დაღებული ეს ჩემი მრავლის მთქმელი პირი. არა და მახსოვს გასულ წელს როგორ ზედ მიწებდნენ და ცოტა გადაწევნითაც კი შუქდებოდა ზემოხსენებული კომპანიის კვლევები. ახლა კი ამ არხების საინფორმაციო პროდიუსერებს თითქოს ლუი ნავარომ უკბინაო და მაინც და მაინც ახლა ეს კვლევები გამორჩათ მთავარ გამოშვებაში, ხო? არა და ეხა რომ თქვა, ისეთი არაფერი უთქვა, კაცო, უბრალოდ გამოკითხულთა უმრავლესობის აზრი იყო, რომ რუსთავი 2, იმედი და საზოგადოებრივი მაუწყებელი კარგად გამოხატავდნენ მთავრობის ინტერესებს. ხო, და კიდე ის რომ 70% მოსახლეობის რომ უნდა ბიზნესებისთვის მოქალაქეობის აღდგენა. ერთი სიტყვით დასკვნა ასეთია, საქართველოში მასმედია გუგუნებს და ზემოთ ტელევიზიებად ხსენებული გაურკვეველი დაწესებულებები პროფესიონალებითა და თავისი საქმის უბადლო მასტერებით არის სავსე. თუმცა ახლა უკვე იმ საკითხზე მუშაობ, თუ რა საქმის პროფესიონალები არიან და რის მასტერები არიან ეს ჟურნალისტის მიკროფონს ამოფარებული ელემენტები. დაანებეთ მაღალო თავი ამ ხალხს, დაანებეთ. შენ რომ მოასწარე უკვე ყველაფრის ნახვა და ყველაფრის თკბობა, ამათ ჯერ კიდევ მთელი ცხოვრება წინა აქვთ და ტელევიზიებიდან პირდაპირ საქვაბეებში და შახტებში სამუშაოდ გასაშვებად არ გენანებიან, კაცო. ახლა ბებისეთაში 5 პოლიტიკური აბის მიღების დრო დადგა. იცინიან და იცინიან პოლიტიკოსები. მეხუთე ადგილი. მეხუთე ადგილი დაიკავა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. აი ამ ადამიანზეა ნათქვამი, თავარია ნაცპარტიას დაჭირდეს და შავზე ციტყვის თეთრია. დიდი მადლობა გადაუხადოს ამ დროს გაწეული სამუშაოსთვის, ბოლო წელიწად ნახევარია ის იყო ჯანდაცვის მინისტრი და ვთვლი რომ ეს წელიწად ნახევარი ალბათ იყო ყველაზე წარმატებული პერიოდი ჯანდაცვის რეფორმის. მეოთხე ადგილი. მეოთხე ადგილი დაიკავა საქართველოს განათლების კბილებ ალესილმა მინისტრმა. მან განგვიმარტა რა იარაღით შეგვიძლია ვებრძოლოთ უმუშევრობას, თუმცა გამრილ 8 წელს რომ დავაკვირდეთ, უმუშევრობასთან ბრძოლის ეგ იარაღიც გამოუსადეგარია. პროფესიული განათლება არის ჩვენი ყველაზე ძლიერი, ყველაზე მძლავრი იარაღი უმუშევრობასთან ბრძოლის დროს. თქვენ თვითონ ხედავთ, რამდენად დიდი არის ინტერესი მოსახლეობის იმისათვის, რომ მიიღონ პროფესიული განათლება. პროფესიული განათლების ცენტრებში, პროფესიულ კოლეჯებში დასაქმების პროცენტი არის დაახლოებით 64-69%, რაც არის ძალიან მაღალი. ანუ 100 კაციდან 64-79 კაცი ერთი თვის განმავლობაში მშობლობს სამსახურს, საქმება, იღებს საკმაოდ კარგ განაზღაურებას. მესამე ადგილი. მესამე ადგილი დაიკავა მთავარი პროკურორის პირველმა შეგირდმა. მან კიდევ ერთხელ შეასრულა პირნათად თავისი მისია და ალბათ სადაც საჭიროა, იქ დაუფასდება. საზოგადოებას მოეხსენება საქართველოს პროკურატურის მთავარი პრიორიტეტი არის საზოგადოებრივ ინტერესებზე ზრუნვა. მეორე ადგილი. მეორე ადგილი დაიკავა ჯანდაცვის ჯერ კიდევ ცხელ-ცხელმა მინისტრმა. საკმარისი აღმოჩნდა მინისტრის სავარძელი მოერგო და ისიც იმავე ენაზე ამეტყველდა, რომელზეც მისი კოლეგები მეტყველებენ. არც ერთი ოჯახი არ არის, რომელსაც ეს საკითხი არ აინტერესებდეს, არ აღელვებდეს. შესაბამისად, ჩვენ ვიმოქმედებთ სწორედ ისე, რომ თითოეულმა ოჯახმა იგრძნოს კეთილდღეობის თავისი წილი, რაც ამ ქვეყანაში მოაქვს ეკონომიკურ განვითარებას და წინსვლას. პირველი ადგილი. და პირველი ადგილი დაიკავა საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ნუგზარ ციკლაურმა. NDI-ის კვლევების შედეგების გაცნობის შემდეგ იგი საზოგადოების წინაშე თავისი ფარული ნიჭით წარსდგა, თუმცა რას ემსახურება მისი ეს ამოუცნობი ნიჭიერება ჩემთვის უცნობია. მე ვფიქრობ, რომ 70% ადამიანების თulis რომ მათ პირადად უნდა მოიღონ მონაწილეობა უკანასკნელი რუსული ბასტიონისათვის ვერდიქტის გამოტანაში. ეს გალთად გადაცემა ყოველდღიური აბები ვასიკოვიჩვილისგან. ნუ მიიღებთ სხვა აბებს.